უცხოთა შორისი კომისიის რეკომენდაციისა და დაკისრებული ჯარიმის მიუხედავად ქვეყნის გამგეობებში კვლავ გრძელდება ნაციონალური მოძრაობის უკანონო აგიტაცია. ამჯერად მართველი პარტიის პლაკატები საკუთარ კაბინეტში ოზურგეთის რაიონის სოფელ კონჭკათის რწმუნებულს აქვს გამოკრული. ამის გარდა ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო შტაბები დუშეთისა და სიღნაღის რაიონების საკრებულოებშია განთავსებული. ნახეთ სახელმწიფო შენობები, რომლებიც ნაციონალური მოძრაობის პარტიულ შტაბებად არის გადაქცეული. საკრებულოებისა და გამგეობების გარდა სააკაშვილის ხელისუფლება საკუთარი პარტიული მიზნისთვის თეატრსაც კი იყენებს. მე თვითონ არ გამიგრავს. მე ეს ხო თქვენი სამუშაო თახია. ჯუმბერ მიქატაძეს კაბინეტის კედლებიდან მართველი პარტიის სააგიტაციო პლაკატები 2008 წლის არჩევნების შემდეგ არ ჩამოუხსნია. ოზურგეთის რაიონის სოფელ კონჭკათის რწმუნებულმა შესაძლოა ჩალაუბნელი კოლეგის ბედი გაიზიაროს. უკანონო აგიტაციის გამო ვალერი ბარნაბიშვილს სასამართლომ 1000 ლარიანი ჯარიმა დააკისრა. კახეთის საინფორმაციო ცენტრის მიერ გავრცელებულ მასალას ჯერ უწყებათა შორისი კომისიის რეკომენდაცია მოჰყვა. შემდეგ კი ცესკოს გადაწყვეტილება კანონდარღვევაზე სასამართლოსთვის მიემართა. ეს ამდენი ხუთიანები რო გაქვთ ამკრული უფლება გააქვთ? ეს კი უკვე სიღნაღის რაიონის სოფელი ანაგაა, სადაც საკრებულოს შენობაში მართველი პარტიის საარჩევნო შტაბია გახსნილი. ეს დაშვებული არის თუ ისეთ კანონით? ჩვენ ინფორმაციას არ გაძლევთ. მიშას ხალხი ვარ და ძირს ქართული ოცნება. ჩვენ უბრალოდ ჟურნალისტები ვართ. მე არ ვეთანხმები და არანაირ ინფორმაციას არ ვაძლევთ ქართული ოცნების ტელევიზიას, არანაირ ინფორმაციას არ ვაძლევთ. გაუმარჯოს მიშას, მიშას ვემსახურები და ვართ ნაცმოძრაობის წევრები. ანაგა გამონაკლისი არ არის. ნაციონალური მოძრაობის ადგილობრივი ორგანიზაციის ოფისი სიღნაღის თეატრშიც არის გახსნილი. იგივე ხდება დუშეთის რაიონის სოფელ ჭართალშიც. ნაციონალების აქტივისტებს წეთამთიანეთის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტი ესაუბრა. თქვენ რას წარმოადგენთ ამ შტაბში? რომი ჩემს აი გმორიგები. ბატონო მოდი რა ეს რავი ვთქვი რა მე რა ის ყარა რა ვქვი რა. რა ვიცი რას წარმოადგენ უბრალოდ ამ და წინაურ შემთხვევაშიც ვერ გაირკვა იხთის თუ არა ნაციონალური მოძრაობა ფულს ფართის ქირაობისთვის. თუ კონკრეტულ ადმინისტრაციულ ორგანოს ადგილობრივი თვითმმართველობის დაწესებულებას აქვს მხოლოდ იმის რესურსი, რომ ერთი ოთახი გამოყოს ერთი პოლიტიკური სუბიექტისთვის, ეს უკვე თავის თავშივე შეიძლება გულისხმობდეს, რომ სხვა პარტიებს ანალოგიური პირობებით ხელმისაწვდომობის საშუალება ამ შენობაზე არ აქვთ და შესაბამისად ეს უკვე იქნება ადმინისტრაციული რესურსის უკანონო გამოყენება. ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ მართველი გუნდი ყველაფერს გააკეთებს წინასაარჩევნოდ ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების აკრძალვისთვის. თუმცა დედაქალაქში არაერთხელ გამეორებული განცხადება და რეგიონული რეალობა ერთმანეთს ხშირად არ ემთხვევა.